რიოს ნიღაბი. ქალაქ ბლიკვირის მოსახლეობამ გადაწყვიტა დაემხო კომუნისტური რეჟიმი და ცხოვრება დემოკრატიული პრინციპების მკაცრი დაცვით დაეწყო. ხალხი შავებში ჩაცმული კაცის ზოროს მზეს ფიცულობს. რევოლუციამ შედეგი გამოიღო. ქალაქის აღმასკომის თავმჯდომარეს საქმე გასაქცევად აქვს. ერთი სიტყვით, კომუნისტებს ბაირამ დუდუკში გაედო. ზვიო! გამახედე ბიჭო, სულ შენ გინდა? იმ დღეს აბანოში თუ შენ იყურებოდი. ძირს ესგესო! ძირს! ე, რას იჭყიტებით ბიჭო, აბანო კი არა მაქვს აქ. ბოდიში, ალიოშაძია. ჩვენა ზოროს დანახვა გვინდოდა და. მერე ზორო რა ტიტველი ქალია? ალიოშა ბიძია, ზასოი როგორ იწერება? აი მან წერია და ნახეთ. ხელი აიგე ბიძა, თავი არ გაიფუჭო. აუ, რა მაგარ კაიფში ვარ? ეს რევს ბოდავს, სულელი ხომ არ არის? ზორო! ზორო ვნახე ბიჭო, ისეთი მთვრალია კუილს ვერ იკავებს.